Oh shit! Esse mano, o guru não entrou eu desse. Primeiro que esperto. გამარჯობა ტექის მოყვარულ საზოგადოებაოთ, ვენ უყურებთ დიდი ტექსს და მე გახლავართ გიორგი დანელია. დღეს მოკლედ უნდა ვისაუბროთ Apple-ზე და Apple-ის 14 სექტემბრის პრეზენტაციაზე, სადაც Apple-მ წარადგინა ახალი დივაისები, ეს იყო iPad-ი, iPad Mini, მე7 სერიის Watch-ი და რაც მთავარია, iPhone 13-ის ახალი სერიები. Pam pam pam. კი, არ მოგესმათ, დღეს 4-ვე მათგანის unboxing-ი გვექნება. შესაბამისად, ძალიან დიდი მადლობა ეკუთვნის iSpace, Apple-ის პრემიუმ რესელერს, რომელმაც გამოგვიგზავნა ეს 4-ვე მოდელი და ასევე ჩემთან ერთად დღეს unboxing-ში ჩაერთვება ჩვენი სტუმარი მარიამი, რომელიც რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება და ასევე გეტყვით, რომ მარიამს დღეს უპირებთ გაპრანკვას. დანარჩენს ვიდეოში ნახავთ. მოდი მარიამს დავუთმოთ ადგილი. ეგ არის. ჰაი, როგორ ახ მარიამ? ძალიან კარგი და მიხარია, რომ ესე unboxing-ის ფორმატში პირველად ხარ ჩემთან და იყავი მანამდეც კიდე, ეგეც ძალიან გვახსოვს. შეგიძლია გააძრო smartphone-ები და დავიწყოთ შეუბეროთ ეგრე. ნახოთ, ნახოთ. აბა, მედი, მედი. Nice. გადასარევი, ეს აღარ დაგჭირდება. მოკლედ 4-ვე smartphone-ი ჩვენთან არის. ძალიან მიხარია, რომ 4-ვე მოდელი აქ გვაქვს რა. მე ძალიან მიხარია, თან განხილვა შენაი პროფესიონალთან ერთად რო ხდება, ეგ არის მთავარი, იმიტომ რომ საინტერესო იქნება. მე გულზე არ ვარ სინამდვილეში, მეგობრებო, მინდა გითხრათ. ამას ამბობს ინსტაგრამერი, ინფლუენსერი, საქართველოს წარმატებული წამყვანი და გავაგზავნო. აი, გაგაჩერდი. მოკლედ, ready. ამ შემთხვევაში mini გვაქვს product ready, 13 გვაქვს pink-ი, pro silver-ი და ახალი ფერი გვაქვს კიდე pro სერიაში, ეს არის sierra blue. ძალიან საინტერესო ფერია. მოდი დავიწყოთ, თან ნახოთ რაღაცეების სპეციფიკაციებზეც ვისაუბროთ და აი, ეს არის გასახსნელი. ნახოთ როგორი, აი აქ. არ გვაქვს დამტენი, გვაქვს პატარა ყუთი და დაჟე დაკრონიც არის. ძალიან მომწონს, იმიტომ რომ ისეთი რაოდენობით იყიდება, წარმოიდგინე მთელი მსოფლიოს მასშტაბით, მხოლოდ ყუთები რამდენი ადრე იყო რა კარგეთონ სიგიჟე. ძალიან დიდი რაოდენობის სიზოგება. Oh my god! Wow! ეხა ვიზუალურად პირველ რიგში რაც ეთყობა, არის ის, რომ შეიცვალა კამერის კუნძული. არ იცი, ატყობ თუ არა. შეგვიძლია mini შევადაროთ, ჩემი mini და მიხვდები რა მოხდა სხვაობა. კუნძული გადიდდა და რაც ყველაზე მთავარია, კამერების მატრიცები გაიზარდა ზომაში, სენსორები, მაგრამ სხვათა შორის. რატო ჩაიციკლე? თქვენს შეგიძლიათ ნახოთ, მეგობრებო, და მარიამის დარწმუნდება, ნახე. კი, გამოგებეთ დიაგონალური გახდა. ვიზუალურად უბრალოდ რომ მომისმინე რა სხვაობა არის და მარტო ამას უყურებდი, ვერ ხვდებოდი ამ სხვაობას, თუმცა ეხა კი, ასევე განლაგების შეცვლაც ძალიან საინტერესოა. იცი რატო შეიცვალა განლაგება? არა, ამიტომ. რო გაადიდეს ეს სენსორები, ესე აღარ ეტეოდა უკვე ამ ზომაში და ან რო ჩატეულიყო შედარებით პატარა კონძულში, მოკლედ ესე მოუწია, როგორც Apple ამას ამბობს. თან უკვე განსხვავებაც არის რეალურად. ხო, ვიზუალურად რო მიხვდები უცებ რა, რომელი სხვადასხვა მოდელებს შორის განსხვავება რო არის გარდა მონაცემებისა ვიზუალურად. თუმცა უფრო მეტ განსხვავებას ვისურვებდი. მოდი დავიწყოთ, იმიტომ რომ Apple ყოველთვის რაღაცა ძალიან უსაფრთხო გზით მიდის ხოლმე რა, როცა სხვა წარმოებლები ექსპერიმენტებს ატარებენ და რაღაცეებს კეცავენ. Apple-ი ჯერ რაღაცა მყარად მიყვება, მაგრამ დარწმუნებით აკეთებს ხოლმე რაღაცეებს. Apple-ი მაინც უფრო კლასიკას მიყვება, მოდი ვთქვათ რა. მე ძალიან მომწონს ის, რომ არ იკეცება ეს ტელეფონი. ხო, არა, მე ვისურვებდი, რომ იკეცებოდეს კიდეც რა, why not? რატო? აი რატო უნდა იკეცებოდეს? რატო? კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რამე, ყველა smartphone-ში შეიცვალა notch-ი, ნახევარკუნძული. შეიცვალა კი არა და 20%-ით შემცირდა რა. Speaker-მა აიწია ზემოთ შედარებით მაგალითად წინა მოდელთან. რა თქმა უნდა, მიდი. Pam pa pa ram. ეს ფერი მე პირადად ახლა ცოტა გავაპრიალებ და ვიყურე ძალიან მომეწონა. ხო, არ არის pink-ი, ეს არის უფრო ატმის ყვავილის ფერს ვიტყოდი მე, ნუშის ყვავილის და ხო, აი ახალ ყვავილი ნუშის ფერი უფრო არის. გამჭვირვალე кейში ეს ფერი კარგად გამოჩნდება ნამდვილად. კი, მაგრამ წინ გვაქვს თავარი სიამოვნება ამ ორი მოდელის სახით. აა, ფერების სახით, კი. და ყუთში ესე იგი, როგორც ახალს არაფერს არ ვიტყვი ალბათ, მოყვება სადენი და paperwork-ი, როგორც ამას ჩვენი ამერიკელი მეგობრები ეძახენ. რა შეეხება პრო ვერსიებს? მე პროს გავხსნი, შენ მაქსი. და ხარისხიანი ყუთების ეს მომწონს ზოგადად რა. თვითონ როიხსნებ. ის როგორ თამამად ექცევა უფრო? დას რამაზე მეგობრებო. ამაში ხედე. ძალიან საინტერესოა. ძალიან მომწონს, ძალიან კაი. კი, ძალიან. ანუ ვიზუალურად ბევრი არაფერი არ შეცვლილა ეხლა. არის ჩვეულებრივი ზომა არის. ჩემთვის იდეალური ტელეფონის ზომა არის ეს. დიდია ჩემთვის. თან 1.82 არის და ალბათ ამ დიდ ეკრანში უკეთესად დაეტევა. იმიტომ რომ თავიდან გადაწყვეტილი ქონდა რომ ოქნან გარიყავით მეგობრებო და მე შემი დაჟინებული მოთხოვნის შეხედვართ ახლა ალბათ მიხდებოდი. მაგრამ რატო? მაგრამ ოკეი. სიამონების ხმარი ერთი. ისეთი.
ფოტოების მოყვარულებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ 57%, როგორც ეფლი ამას ამბობს, უფრო მეტი შუქის შეტანა შეუძლია სენსორის ზომას. ესე იგი, cinematic mode დაემატა, რომელიც რეალურად არის დინამიური ფოკუსი. ეხლა ჩემთან არ არის ფოკუსი, როცა შორსორი იყო უფრო ბლარი იქნებოდა და რომ გამოიხედი ავტომატურად გადმოვიდა ფოკუსი. ანუ რეალურად ეხლა ამას შეუძლია რომ სოციალურ ქსელებში ვიდეოების ხარისხი ძალიან აწია. კი, იმიტომ რომ ზოგადად ხარისხთან ასოცირდება ხოლმე პორტრეტ რეჟიმი, აი უკან რო ბლარია ხოლმე და წინ რო ძალიან ის არის სუფთა. მოკლედ ეგ რეჟიმიც გვაქვს. ეს რეალურად უკვე ძალიან დიდ გავლენას იქონიებს სოციალურ ქსელებში კონტენტზე. ხარისხიან ვიდეოზე. კი, ნამდვილად. და კიდე კამერებში რაც დაემატა და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, არის 3X, ნახე? ადრე ქონდა 2X სტანდარტულ iPhone-ებს და მოკლედ 3X ნიშნავს შემდეგს, რომ წინა მოდელს ქონდა 2X, ანუ ორჯერ უფრო ზუმავდა. ეხლა 3X. ესეც მინდა გითხრა, რომ ძალიან ხშირად გამოიყენება Instagram-ის სხვადასხვა კონტენტის მომზადების დროს, მეტ-მეტეს beauty-ის განყოფილებაში. მაქსიმალური მიახლოვება ძალიან გვაწყობს, მინდა ვთქვა. ეს სტანდარტული ლინზა, ბარემ გავტესტეთ და ეს wide. თუმცა, გატესტვით ცოტა მოგვიანებით გავტესტოთ კიდე ფოტოების ვარიანტში რა. Max-ზე არ გეტყვი რამე ეს? ვანაში რა. აა, Max-ზე შეეხება. იცი რა მითხარი, რომ ეს ხო ბატარეის ხანგრძლივობა მითხარი პირველი მე როგორც მომხმარებელს უკვე რომელსაც უფრო მეტად მაინტერესებს აი ჩააბარე ხა გამოსტა გიორგი სუბუქი რაღაცები და არა ისეთი მძიმე როგორც რაღაცა კოსმოსთან კავშირები ან ტელეფონის მილიამპერები ალბათ ერთად არ გაინტერესებს უფრო გაინტერესებს რამდენი ხანი გაძლევს და ეფლიც მაგას აწყობა ხოლმე ჩემი ტელეფონი ექშენი მოდელი რომელიც ახალში გიყიდავს 2 საათ ნახევრით უფრო მეტს ძლებს ვიდრე 12 Pro Max. გასაგებია, სხვა შეიძლება 12 Pro Max-ი ძალიან დიდ ხანს ძლებს, ასე რომ ან დატენა რამე ხანს შეიძლება. სწრაფი დამუხტვის საშუალებაც აქვს და შესაბამისად 50%-ამდე აყავს 9:00 საათში. და შემდეგ კიდე ერთი საათი უნდა რომ ბოლომდე შეასრულოს. მე პრობლემა მაქვს რო ხშირად. არა, უკვე აღარ ჭირდება ხშირად, მაგრამ მაინც აი სწრაფად რო იტევა მაგრამ. ავერ მეკითხა დადიხარ ხოლმე. არა, არა, საერთოდ არა. და კიდე Pro-ში და Pro Max-ში ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რასაც წლები ელოდნენ ეს Apple-ის გიჟი ფანები იყო განახლების სიხშირე, refresh rate-ი რა. აა, ოკეი. ანუ კადრის განახლების სიხშირე აქამდე ქონდა 60 და ეხლა გახდა 120 Hz, მეგობრებო. და საფხედავ მაგას. და საფხედავ მაგას. მაგას ხედავ ყველგან რეალურად. მაგალითად, მინიმუმ როდესაც სკროლავ, აი ესე, ბევრად უფრო მეტი კადრია რეალურად ამ წამში. კადრის განახლება არის ბევრად მეტი, ვიდრე წინას. ორჯერ მეტი რეალურად ეხლა. ანუ ვერც იფიქრებდი, ანუ იუზერი არ ფიქრობს მაგაზე რა. ხო და მაგრამ დღის ბოლოს მაგრა გისწორდება რომ ესეთი 60 FPS ვიდეოები. კი, იმიტომ რომ აი ვიდეო რო არის ხო? ფოტოებს რაც შეხება, ხა მე მაინც მოდი ფოტოები მაინტერესებს და მოდი ამაზე მივწერ. რა განვითარდა ფოტოების მიმართულებით? პირველი სენსორი რო გაიზარდა ზომაში რა, იმიტომ რომ სენსორი განსაზღვრავს ფოტოს ხარისხს. შეიძლება მეგაპიქსელი იყოს 12 ესეც და წინა მოდელის, მაგრამ სენსორი თუ დიდია, შეუძლია მეტი შუქის შეშვება, თუ დაბალი დიაფრაგმა აქვს, ერთად უფრო კარგი ფოტო გამოდის და სხვა შორის წინა მოდელისგან შედარებით 0.1-ით, მაგრამ უფრო დაბალი დიაფრაგმა აქვს და ეგ ნიშნავს, რომ ბევრად ხარისხიანი და კარგი ფოტოები შეიძლება გამოდის. ეს ინტერესებს და მე წავედი კარგად. აი ეს იყო მთელი ინფო, რაც ჩემთვის საჭირო იყო ძირითადად. არა, დიდი ეკრანი მართლა მაგარი არის. 6 და 7 ინჩი, ხა დიდი სხვაობა პროსტან შედარებით, მაგრამ მე ისეთ დიდ ეკრანებს ვარ მიჩვეული. თან 120 Hz მართლა რაღაცა ძალიან შეიმჩნევა რა. ხო და ეგ 120 Hz მუდმივია თუ შეგვიძლია შეხვალ. ანუ როგორ რაღაცა იცი ზოგადად ფუნქციურად არის 10-დან 120 Hz-ამდე თვითონ ცვლის, როცა კადრს ჭირდება, მაგრამ რა თქმა უნდა, ანუ შეცვლა შეიძლება და გამოიყვანო 60-ზე, მაგრამ ალბათ არც ერთი ჭკვიანი მაგას არ იზამს 60 Hz-ზე გადაიყვანოს რა. და ეხა ჩამოსკროლე. ხო, ნაკლებად ჭედავს და ეგეთი ის არის რა. ოუ ში! რომელი იყო? პრო. ხადაო? ხადაო? რა ღირსო? ეხ ხადაო? ეს ხადაო. ესე მაგ როგორ უნდა იმტრეოდე ეს? აი დაურეკავ რა ის ფეის რა უნდა უკვე. აი ცა. აფუტი არ უშავს. ეს უნდა დაუბრუნო უკან. რა ვი ან უნდა გადავიხად. კიდე კაი ეს მეც არ გაწყდა ამ ხელა. აი ხო რატო. სხვაობა. შენაირად დაურდა ვაფშე. კრანი არ ეცვლება, ამას თუ ჯერ არ არის ამის ეკრანები. ჩუმაჩოცო. ამის ეკრანები ჯერ არ არის გამოსული.
დღეს გამოვიდა საქართველოში ოფიციალურად. ეს გამოვიდა ეკრანები მომკვენ ჯერ არ. აი, მადლობა მარიამ რა ვიყავი ჩვენთან ერთად. როგორ დაავა მეტი. ჩამისი დაიცა თუ პროსტო დავარ. ფას ინგლისარი რა ქვია, ფეხია რა. და და გვიპრანგა ჩემი მარიამ. ვერ ვიხარდო. ვერ გიხარდო. გვაინტერესებს და როგორი რეაქცია გექნებოდა და მოკლედ დასაზიზღრები ხარ, პროსტო არ მიჩი. არა და მართლა ვინები უნდა მგონი ლამისა ისე. ანუ ის ითამაშე რა მეთქი ან ხوار გადავ. აუ რა და ვინები უნდა გიქრავ რომ მეთქი გიორგის დაულება. როგორ შემოღავათ ეს? კი მართლა ეგრე ახლა ისე კი არ ერთად გაგვივარდა ხელიდან. მოკლედ მარი, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედი და გამეხმარე ამ ფინგში. ძალიან გაუბრაზდი ხვა. მოკლედ, ტექნიკურ რევიუს ცოტა ხანში შემოგაწევთ ძალიან მალე ამ არხზე. ძალიან დიდი მადლობა უთხრათ მარიამს, რომ დღეს იყო ჩემი სტუმარი და ერთად განბოქსეთ ამდენი მოდელი. ფეხზე დადგომა არ მინდოდა, მაგრამ მოგიწია, მოგიწია, ეხა გიხდი სამაგიერო. ეხა ფოტოსესია. აა, ოკეი. გავტესტოთ, ნახოთ 12-ით გადაღებული ან 12 პროთი გადაღებული და ახალი გატეხილი iPhone 13-ით გადაღებული 13 პროთი გადაღებული ფოტოები. შეგვიძლია შევადაროთ და ნახოთ ერთად, ასევე მაყურებელი კადრზე ნახავს ესე თქვა ფოტოებს და ალბათ უფრო მარტივი შესაძლებელი იქნება. მე თან ერთ გროფით ვიგზავნი ფოტოებს. ეს არის მოკლედ სტანდარტული კამერით გადაღებული, ანუ თავარი კამერით გადაღებული და როგორი განსხვავება არის? ფერებშიც კი, ანუ brightness-ი ორივეზე მაქსიმალურად აწეული, თუმცა ეს უფრო მკვეთრია ახალი მოდელი და პლუს ხო, ან მეტ შუქს როუშებს, ეგ ნიშნავს იმას, რომ მეტად უფრო ნათელი ფოტოს გადაღება შეუძლია სიგნალებში. ეს თავარი ლენზით გადაღებულები, ეს ხო ვაიდი. ხო, ნახე, როგორი მეშობა ფერს უკვე როგორ შე. ხوار ხადაო, ვაიჩი, ულტრა ვაიჩი ძალიან დიდი სხვაობა არის. ძალიან თან. ძალიან. და რაც შეიძლება, ეს არის 3x-ი და ეს არის 2x-ი, აი სხვაობა რა არის, ხედავ? რაც შეიძლება დაყოვნებას, ეს არის night mode-ში გადაღებული, სამწამიანი გადაღებით. და ახაც ეთყობა რომ უფრო დიდი. ცალკე ვიდეოს გადავიღებთ აუცილებლად კამერების ტესტზე, რომელსაც ცალკე შემოგთავაზებთ სხვადასხვა smartphone-თან შედარების და მარიამს ძალიან დიდი მადლობა და ძალიან დიდი ბოდიში რომ ანერვიულეთ. ძალიან დიდი მადლობა, შენ და განსაზღრები ხართ რომ ანერვიულით, იმიტომ რომ ვიფიქრე რომ აი მე ახლა თქვა. გარმატებები. კარგად. მადლობა ძალიან დიდი. გავიქეცი ტაქსი მეკავს. როგორც მიხვდით, ეს იყო პირველი unboxing-ის ვიდეო, სადაც მინდოდა თქვენთვის მეჩვენებინა ყველა მოდელი 13 სერიიდან და ასევე მარიამთან ერთად განბოქსათ ეს ყველაფერი და გავიარეთ ვიზუალური ნაწილი. თუმცა სალაპარაკო ნამდვილად არის ტექნიკურ სპეციფიკაციებზე, არ ვიცი, ელემენტის ტესტზე, კამერების ტესტზე და ასე შემდეგ. ამიტომ ფიქრობთ, ცალკე ვიდეოები გადავიღოთ ამასთან დაკავშირებით. მარიამის რეაქცია საკმაოდ საინტერესო იყო. ასევე გელოდებით კომენტარებში რამდენიმე საკითხზე. ერთი, თქვენი აზრით რან როგორი სხვაობა არის 12 პროსა და 13 პროს ფოტოებს შორის და რამდენად ღირს შეცვლაზე ფიქრი და მეორე რომელი smartphone-ების შედარებას ისურვებდით კამერების კუთხით შემდეგ ვიდეოში ამას აუცილებლად გავითვალისწინებ და ძალიან მალე შემოგთავაზებთ შემდეგ ვიდეოსაც. დღეისათვის სულ ეს იყო, არ დაგავიწყეთ გამოიწეროთ GDTech-ის არხი, დააჭიროთ subscribe ღილაკს და კვირაში ერთხელ აქ tech ვიდეოები აუცილებლად გამოჩნდება. დღეს